Աճարի საინვესტიციო და ბიზნეს გარემოთი დღეს ირანის ისლამური რესპუბლიკის დელეგაცია დაინტერესდა ამ მიზნით დღეს აჭარი სავაჭრო სამრეწველო პალატის ირანის ქალაქ არაქის სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელი სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები და სასარგებლო წიაღისეულისა და მრეწველობის სფეროში მოღვაწე ბიზნესმენები იმყოფებოდნენ სამომავლოდ დაიგეგმა ერთობლივი შეხვედრები დღესვე ირანის დელეგაციის წევრები სოფლის მეურნეობის სამრეწველო და საპრივატიზაციო ობიექტების დათვალიერებითაც დაინტერესდნენ. Ის კუთხით აქვთ ძალიან ბევრი საინტერესო საკითხები და რა თქმა უნდა საინტერესო იქნება იმ გადასახედით რომ ჩვენი ბიზნეს დაინტერესებული ირანიდან მობრძანებული სტუმრები გაეცნობიან ერთმანეთს შესთავაზებენ საინტერესო წინადადებებს ფიქრობთ რომ ყველაფერი დამთავრდება წარმატებით ვიზიტები პირველ რიგში ხელს უწყობს ორ ქვეყანას შორის სავაჭრო ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებას და ბიზნესმენების ერთმანეთთან გაცნობას იმედი გვაქვს რომ დარგების მიხედვით მოწვეული ჩვენი ქართველი ბიზნესმენები კავშირებს დაამყარებენ ირანელ ბიზნესმენებთან და ორხრივი ურთიერთობები მათ ორივე მხარეს მისცემს მოგებას. ჩვენ მივიღეთ მოწვევა არაკიდან, შევეცდებით რომ ქართველ ბიზნესმენთა დელეგაცია შევქმნათ და უახლეს მომავალში ვესტუმროთ მათ.